BMG წარმოგიდგენთ. საგაზაფხულო სესიის დღის წესრიგი საკითხები და გეგმები პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკული უპასუხებს საქმის კურსის კითხვებს. ბიზნეს ომბუდსმენად ირაკლი ლექვინაძე დაინიშნა, რა გეგმები აქვს ყოფილ ვიცე-მერს ახალ თანამდებობაზე ბიზნეს ომბუდსმენი რამდენიმე წუთში საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. საქართველოს როგორც ტრანზიტული ჰაბი და მისი გაზრდილი პოტენციალი აბრეშუმის გზის ინიციატივის განხორციელების პროცესში PMCG-ს ახალი კვლევის დეტალები დღევანდელ გადაცემაში. შუადღემშვიდობის საქმის კურსი იწყებს თქვენთვის პირდაპირ ეთერში მუშაობას და ამას ბექაბაციკადე წარმოგიდგენთ. გვიყურებთ TV პირველზე და გვისმენთ ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის საშუალებით 93-სა და 5-ზე და 102-სა და 8-ზე. ბიზნეს მედია საქართველოს მიერ შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ სარჩელის განხილვა წელიწადნახევრის შემდეგაც არ დაწყებულა საქართველოს საპროცესო კოდექსით შრომის დავის განხილვისთვის შემჭიდროებული ერთთვიანი ვადაა დადგენილი. მიუხედავად ამისა, ამჟამად ბიზნეს მედია საქართველოს ხოლო იმ დროისათვის ტელეკომპანია მაესტროს 27 თანამშრომლის სარჩელის განხილვა შეპესეს სტუდია მაესტროს წინააღმდეგ შეტანიდან წელიწადნახევრის შემდეგაც არ მომხდარა. ის იქნება ბიზნესის ხმა ხელისუფლებაში. ამ სიტყვებით წარადგინა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე პრემიერ-მინისტრმა ირაკლი ლექვინაძე ბიზნეს ომბუდსმენის პოზიციაზე და წარმატებები უსურვა. კვირიკაშვილი დარწმუნებულია, რომ ლექვინაძე იქნება ძალიან მნიშვნელოვანი რგოლი ბიზნესსა და ხელისუფლებას შორის ურთიერთობაში. შეგახსენებთ, ბიზნეს ომბუდსმენის მოვალეობას ამ დრომდე ზურაბ ძნელაშვილი ასრულებდა. ირაკლი ლექვინაძეა ჩვენი სტუმარი. შუადღემშვიდობის ბატონო ირაკლი, მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. საკმაოდ ვთქვათ საპასუხისმგებლო პოზიციაზე უნდა განაგრძოთ მუშაობა. მაშინ როცა თქვენ იყავით ვიცე-მერი, არ ურჩიოდით კომუნიკაციის, ახლა უფრო აქტიური იქნება ალბათ BMG-სა და ბიზნეს ომბუდსმენის აპარატის ურთიერთობა. პირველადი გეგმები თქვენი, რა გეგმებით მოდიხართ ბიზნეს ომბუდსმენის პოზიციაზე? ბეკა მოგესალმებით, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო საქართველოს პრემიერ-მინისტრს, პარლამენტის თავმჯდომარეს გამოცხადებული ამ უდიდესი ნდობისთვის, რადგანაც თქვენც აღნიშნეთ სწორედ, რომ ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო პოზიცია, რადგანაც ყოველთვის არის რიგი საკითხები, რომელიც საჭიროებს, ასე ვთქვათ, ამ კომუნიკაციას. მეორე არის ის, რომ თვითონ ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის შექმნის ისტორია არის არც თუ ისე შორეული წარსულიდან საკმაოდ ეფექტური რგოლი იყო ის ყოველთვის, ჯერ კიდევ ბატონი გიორგი გახარიას ბიზნეს ომბუდსმენობის პერიოდში. საკმაოდ ხისტის, ხო, როდესაც ბიზნეს პრობლემას ამიტომაც გრძნობს საკმაოდ დიდ პასუხისმგებლობას და დიდ გამოწვევას, რომ აი სწორედ ეს განვლილი გზა არის დამატებითი გამოწვევა იმისთვის, რომ სწორედ უფრო მეტად შეუძლო უპასუხო რეალურად იმ საკითხებს, რომელსაც ბიზნესი ბუნებრივია დასვამს. დღეს მე ზოგადად აღნიშნავ, რომ ქვეყანაში არის პოზიტიური ბიზნეს გარემო, ამას ადასტურებს ის მაკროეკონომიკური მაჩვენებლები, რომლებიც ქვეყანას უფიქსირდება ბოლო პერიოდში და ასევე საერთაშორისო სარეიტინგო კომპანიების შეფასებები, თუმცა პროცესი შეიძლება იყოს რიგი საკითხები, რომელიც შეიძლება ბიზნესს აწუხებდეს, ეს შეიძლება იყოს საკანონმდებლო, გარკვეულ ბიზნეს პრაქტიკასთან დაკავშირებული, ან გარკვეულ რეფორმებთან დაკავშირებული. პრიორიტეტების კუთხით რომ ვისაუბროთ, რა იქნება პრიორიტეტი თქვენი საქმიანობის მსხვილ ბიზნეს კომუნიკაციის პრობლემა უფრო ნაკლებად აქვს, ვიდრე თქვა მცირე და საშუალო ბიზნესი. ანუ ამ კუთხითაც თუ აპირებთ მუშაობის გააქტიურებას, მცირე და საშუალო ბიზნესის ხმა უფრო აქტიურად მივიდეს ხელისუფლებაში. კი ბატონო, მე ალბათ უფრო მეტი კონკრეტული ქმედებების შესახებ, უფრო მოგვიანებით მექნება საშუალება რომ ამ შესახებ ვისაუბროთ. თუმცა სამძერად მიმართულებას უყურებს, სადაც შეიძლება კიდევ უფრო ეფექტურად წარმოვაჩინოთ ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტი. პირველი ეს არის, რა თქმა უნდა, ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის სიძლიერის შენარჩუნება და სწორედ აქ არის პლატფორმები, რომელიც თქვენ ახსენეთ, ეს არის ყველა ის საკომუნიკაციო პლატფორმა, რომელიც შეიძლება არსებობდეს მსხვილ ბიზნეს ასოციაციებთან, რომელიც შეიძლება არსებობდეს რეგიონალურ ბიზნეს ასოციაციებთან და რომელიც შეიძლება არსებობდეს ასევე სექტორულ ბიზნეს ასოციაციებთან, რომლებიც საკმაოდ ბევრია. რა ფორმით შეიძლება რომ გაძლიერდეს ეს ინსტიტუტი თუ გაქვს? მე პირადად ვფიქრობ, რომ ჩვენ აქტიურად დავიწყებთ ალბათ და ბუნებრივია ეს კომუნიკაცია აქამდეც იყო და სხვადასხვა სამინისტროებსაც აქვთ ბუნებრივია ეს პლატფორმები, მაგრამ ჩვენ აქტიურად დავიწყებთ მაქსიმალურად ყველა ბიზნეს ასოციაციასთან შეხვედრებს, რადგან ყველა ის
საკითხი, რომელიც მათ შიგნით მუშავდება, ჩვენ ამ საკითხების შესახებ გვქონდეს მაქსიმალური ინფორმაცია, შევაფასოთ ეგ საკითხები და შესაბამის ადმინისტრაციულ ერთეულებში დავსვათ, ასე ვთქვათ, ამ საკითხების აქტუალურობა. აუცილებლად მინდა ასევე მცირე ბიზნესი არსებობდეს ცალკე ფოკუსი, არსებობენ მცირე ბიზნესის ასოციაციები, სადაც გაერთიანებულია ძალიან ბევრი ორგანიზაციები და მათთან გვექნება ასე მათ ცოტა განსხვავებული რიგის პრობლემები აწუხებთ, ამიტომ გვინდა რომ ფოკუსი მათთანაც იყოს. აუცილებლად გვექნება აქტიური კომუნიკაცია არასამთავრობო სექტორთან, ვინც მუშაობს ბიზნესის პრობლემატიკაზე, საკონსულტაციო კომპანიებთან და იურიდიულ კომპანიებთან, რადგანაც ისინიც ძალიან ახლოს არიან ზოგადად ბიზნესის პრობლემატიკასთან. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ აი ამ მიმართულებით ჩვენ გვექნება ძალიან აქტიური კომუნიკაცია სხვადასხვა სექტორებში და სეგმენტებში იქნება გააქტიურებული. ბიზნესის წარმომადგენლები ჩავწერეთ ბატონო ირაკლი თქვენს წარდგენასთან დაკავშირებით და მათ მოусმინოთ და შემდეგ ისევ განვაგრძელოთ საუბარი. Salmებით ამ ფაქტს ბატონო ირაკლის ძალიან კარგად ვიცნობ, ძალიან კარგად იცის ზოგადად ბიზნესის საჭიროება, შესაბამისად ეს არის კარგი გადაწყვეტილება. ბატონო ირაკლის ლექვინაძე დიდი ხანია თქვა და აქტივობებში არის ჩართული, ჯერ თქვა მერის მოადგილემდეც საკმაოდ აქტიური იყო ეკონომიკურ წრეებში, ამიტომ ეკონომიკური წრეები მას კარგად იცნობენ, არის თქვა საკმაოდ მაღალი განათლების ამ სფეროში და კომუნიკაციის კარგი დონე ახასიათებს შესაბამისად მე ვფიქრობ რომ ბატონო ირაკლი იქნება კარგი ბიზნეს ომბუდსმენი და იმ საკითხებს რომელიც ის კარგად იცნობს თლიანობაში როგორც ვთქვათ მანამდე მუშაობით და ისევე თბილისის მერის მოადგილედ მუშაობისთვის ვთქვათ ამ კომუნიკაციების მეშვეობით ის შეძლებს იმას რომ ბიზნესის მხარე ვთქვათ ყველგან დაიცვას და გაატაროს. შეფასებები დადებითია ბატონო ირაკლი როგორც ვახსენეთ თავიდან საკმაოდ ხისტი იყო ბიზნესმა მე არ საუბრობ დაპირისპირება ქონდა თქვა ხელისუფლებასთან გარკვეულ საკითხებში მაგრამ ხისტი პოზიცია ეჭირა ბიზნესის მხარეს რა თქმა უნდა იგივე თქვა რას თქვით თქვენ ყველაზე პრობლემურად მიწების გასხვისება საპოლიციო გამოსახლებაზე აზარტული თამაშების ბოლო ასე თქვა კანო პროექტი რომელზეც ბატონი ზურაბ ზინაშვილი ჩავწერეთ რომელიც მოვლების შემსრულებელი იყო სხვადასხვა დარჩება თუ არა ბიზნეს ომბუდსმენის აპარატში ბატონ ზურა არის ძალიან პროფესიონალი ადამიანი ის ბიზნეს ომბუდსმენის ინსტიტუტის შექმნის დღიდან მუშაობს ამ აპარატში ამიტომ ბუნებრივია მე ძალიან დავეყრდნობი ამ ადამიანს და მე იმედი მაქვს რომ ბატონ ზურა პირველად მივახცევთ იმ მიზნებს რაც რეალურად გვინდა რომ ბიზნესის მხარდაჭერის კუთხით ამ ინსტიტუტის საშუალებით პირველი რიგის პრობლემას რას ფიქრობთ რომ რა არის და რას დაიწყებთ მუშაობას მოდი ამ ეტაპზე მე ჯერჯერობით მაინც შემოვიფარგლები უფრო ძირითადი მიმართულებებით, მას შემდეგ რაც უფრო კონკრეტულად შევალ ძირითად საკითხებში, გავული გარკვეულ კონსულტაციებს, გარკვეულ ბიზნეს ორგანიზაციებთან, რომლებიც ამა თუ იმ საკითხს დასვამენ, მწვავედ ბუნებრივია ამის შესახებ ამის შემდეგ შემიძლია საუბარი. მე მდავრობთ ერთი რამე აღვნიშნო ხაზგასმით, ჩვენი მუშაობის მთავარი პრინციპი იქნება სამართლიანი და პრინციპული მიდგომები თითოეული საკითხისადმი. მე მესმის ძალიან კარგად რომ იქნება ძალიან ბევრი საკითხი ბიზნესის მხრიდან ჩვენ მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ყველა ეს საკითხი მივიდეს შესაბამით ადმინისტრაციულ ორგანომდე და იქნას მიღწეული კომპრომისული გადაწყვეტილება, ანუ მთავარი მიზანი იქნება არა რაღაც ოპონირება და რაღაცა ძირითადი აი ესეთი ტიპის ცალკე მდგომი ერთეული შექმნა, არამედ კომპრომისის მიღწევა ბიზნესის სასარგებლოდ. თუ შეუძლებელი იქნება გარკვეულწილად ბიზნესის გარკვეული მოთხოვნების დაკმაყოფილება მოცემულ ეტაპზე, ან მას არ ექნება რაიმე რაციონალიზმი, ჩვენ ამასაც ძალიან გარკვევით და გამჭირვალედ ავხსნით ბიზნესს. ვიქნებით სამუშაო პროცესის საქმის კურსში დიდი მადლობა ირაკლი ლექვინაძე იყო ჩვენი სტუმარი. იმედი მე თავში ვთქვი რომ ეს კომუნიკაცია რომელიც იყო თქვენი ვიცე-მერობის პერიოდში გაგრძელდება და უფრო გააქტიურდება კიდეც. განვაგრძობთ ეთერს საგაზაფხულო სესიის დღის წესრიგის საკითხები და გეგმები პარლამენტის დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარე რომან კაკულია უპასუხებს ახლა ჩვენს კითხვებს. ბატონ რომან შუადღე მშვიდობის მადლობა პირველ რიგში გადაცემაში სტუმრობისთვის. რა არის თქვენი კომიტეტის მთავარი ამოცანები და კანონ პროექტები რომელზეც საგაზაფხულო სესიაზე უნდა იმსჯელოთ და მიიღოთ მთავარი გამოწვევები. დიდი მადლობა ამ შესაძლებლობისათვის. მე შემიძლია მოკლედ ჩამოვთავო და მე ძალიან მოკლედ თითოეულის მნიშვნელობაზე ვთქვათ. ძალიან ფართო ასპექტი საკანონმდებლო გეგმები ჩვენი პირველ რიგში რა თქმა უნდა იქნება ალბათ სივრცითი მოწყობისა და მშენებლობის შესახებ კოდექსი ის ამ სახელით შემოვიდა. მე მაგალითად გეტყვით ორი სიტყვით აცლება გვინდა ამასთან დაკავშირებით. ძალიან მნიშვნელოვანია კერძო სექტორსა და სახელმწიფო შორის თანამშრომლობასთან დაკავშირებული კანონ პროექტი. ასევე მნიშვნელოვანია
საპარტნიორო ფონდის მიერ ექსპორტის ხელშეწყობის სააგენტოს შექმნასთან დაკავშირებული კანონ პროექტი, ჩვენ საპენსიო რეფორმასთან დაკავშირებულ კანონ პროექტზე მუშაობთ სურსათის პროდუქტის უსაფრთხოებისა და თავისუფალი მიმოქცევის კოდექსზეც, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, ჰორიზონტზე ჩანს, არ ვიცი რამდენად მოასწრებენ ამ სესიაზე ასევე კანონი ენერგეტიკის შესახებ და მთელი რიგი სხვადასხვა თემები. ორი-ორი სიტყვით თითოეულის მნიშვნელობაზე, რომ საზოგადოება მიცოდეს რა ტიპის სიკეთეებს უნდა ველოდეს ჩვენ ამ ცვლილებებისაგან. სივრცითი მოწყობის კოდექსი, რომელიც წლების განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა, ვფიქრობ, რომ უახლოვდება თავის ლოგიკურ დასასრულს. ჩვენ მიზანი ამ კანონპროექტის გახლავთ ის, რომ სივრცითი მოწყობის, ქალაქმშენებლობის და ასევე საამშენებლო სფეროსთან დაკავშირებული საკანონმდებლო თუ სხვა აქტების ერთ კოდექსში მოქცევა და რა თქმა უნდა მათი ხარისხობრივი გაუმჯობესება ის დაარეგულირებს ისეთ მნიშვნელოვან საკითხებს, როგორიც გახლავთ მთლიანად ქვეყნის და მისი ტერიტორიების მოწყობა, განაშენიანების რეგულირების წესი დადგინდება ერთხელ და სამუდამოდ ძალიან მკაფიოდ. დარეგულირდება ისეთ საკითხები, როგორიც გახლავთ შეიძლება ნაგებობების უსაფრთხოება, ნებართვების გაცემის წესი, არქიტექტურული პროექტის შეთანხმების წესი, დადგინდება ზედამხედველობის პრინციპები, შესაბამისი სანქციები ამასთან დაკავშირებით და სანქციების გაცემის წესი, ასე რომ აქედან ძალიან ბევრ სიკეთეს ველოდებით ჩვენ, თუმცა ეს პროცესი გაჭიანურდა ცოტა იმის გამო, რომ საკმაოდ დიდხანს მიმდინარეობდა კამათი არქიტექტორთა საზოგადოებასა და თვითონ ეკონომიკის სამინისტროს ჯგუფ შორის, რომელიც კანონპროექტზე მუშაობდა, ძირითადი მცნებების, როგორც არის საამშენებლო სივრცითი მოწყობა, არქიტექტურა, მშენებლობა ურთიერთ კავშირისა ამ მცნებების შესახებ. ლიცენზირების საკითხებიც იყო, ხო ბატონო რომან, თუ არ ვწდები? იწოდა გარკვეულ არქიტექტორის ლიცენზირების საკითხიც იყო ერთ-ერთი, რომელიც კანონპროექტში იყო ჩადებული, ამასაც ასე ვთქვათ, გარკვეული ასთა სხვადასხვაობა მოყვა სპეციალისტების მხრიდან. მოგვდიახ თვითონ არქიტექტურის გაგება, იმიტომ ვამბობდი აი სამ ცნებას შორის, როგორც არის არქიტექტურა, მშენებლობა, სივრცითი მოწყობა, აი ამ სამ ცნებას შორის ურთიერთ დამოკიდებულებას და დაკავშირებით კონსენსუსი არ არსებობდა და ძალიან ფართო რაოდენობა, დიდი რაოდენობა იმ ადამიანების, რომლებიც კომპეტენტურები არიან, ძალიან ღრმა ცოდნა გააჩნიათ არქიტექტურისა და მშენებლობის სფეროში. მე ყველანაირად ვეცადე ეკონომიკის სამინისტროს მხარდაჭერით, რა თქმა უნდა, რომ კონსენსუსის შემდგარი იყო პირველ რიგში სათაურშივე გაჩენილიყო არქიტექტურა, მიუხედავად იმისა, რომ ეს კანონი დამოუკიდებლად არსებობს, თუ ჩვენ კოდექსი უნდა მივიღოთ, სურვილი იყო, რომ ის ყოვლისმომცველი ყოფილიყო და მე ვფიქრობ, რომ კონსენსუსთან ახლოს ვართ, არა მარტო სათაურში, არამედ შინაარსიც აისახოს არქიტექტურა და მან როგორც დარგვა სათანადო ადგილი მოიპოვოს ამ. ბატონო, ჩვენი ფორმატიდან გამომდინარე, ბევრი დუარ გვაქვს, ამიტომ მინდა რომ მაქსიმალურად რაღაც რამდენიმე შეკითხვა დაგისვათ, ამიტომ საპენსიო რეფორმა, რომელიც თქვენ ახსენეთ, წინ არის განხილვები და დღეს არ ჩავიდეთ სიღრმეებში. დღევანდელი გარემოსახედიდან თქვენი შეფასება მაინტერესებს, ამდენად სრულყოფილია კანონპროექტი, რომელიც წარმოდგენილია და რიას აუცილებლობა კანონპროექტთან მიმართებაში თქვენი დამოკიდებულება როგორია? ეს არის ერთ-ერთი ისეთი კანონპროექტი, სადაც ცალსახად უალტერნატივო უკაცრავად წარმატებაზე საუბარი ძნელია, რა თქმა უნდა, იმ გამოწვევების ფონზე, რომელიც ჩვენ ქვეყანაში არსებობს, იმ გრძელვადიანი პერსპექტივის გათვალისწინებით, რადგან არის გათვლილი ეს. თუმცა აქ სხვა ბევრი კანონპროექტის არ იყოს ალტერნატივა, ჩვენ არ გვაქვს რომ რაღაც რეფორმები ამ მიმართულებით უნდა გაკეთდეს. პრინციპში მთავარ საფრთხეს წარმოადგენს აქ ძირითადად ნდობა ლარის მიმართ, სად განთავსდება ეს თანხები და არსებობს შეკითხვები, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს არის კარგ განვითარების კარგ სცენარზე მორგებული კანონპროექტი, ჩვენ ყველამ ერთად უნდა გავაკეთოთ ყველაფერი იმისათვის, რომ ჩვენი ეკონომიკა სწორედ ამ საუკეთესო სცენარით განვითარდეს. ამ ეტაპზე მეტის თქმა არ შემიძლია ის, რა თქმა უნდა, შეიძლება. ანტიდემპინგურ კანონთან დაკავშირებით მინდა გითხოთ, თქვენ ჩვენს ეთერში თქვით, რომ მაშინ იმ ეტაპზე არ ღირდა, თქვათ, ამ ინიციატივის და კანონპროექტის ახალ ინიციატივად ქცევა. დღევანდელი გარემოსახედიდან ღირს თუ არა ამ კანონპროექტის ახალ ინიციატივად ქცევა და სამუშაო ჯგუფის შეხვედრა მიმდინარეობდა. რა შედეგები გვაქვს დღეს და იქნება თუ არა მსჯელობა და მუშაობა საგაზაფხულო სესიაზე ამ მიმართულებით? აქ პასუხი იგივეა, რაც მე მქონდა მაშინ, ჩვენ მაშინ მიზნობრივ ჯგუფებს სხვადასხვას ვესაუბრეთ.
ძალიან მკვეთრად არ გამოკვეთილა მოთხოვნა მაშინ, მაგრამ თუ ახალი რეალობა დადგება, აქ ჩვენ ამ საკითხს ასე უნდა შევხედოთ, თუ მხოლოდ საჭიროების კუთხით ვაყენებთ საკითხს, რა თქმა უნდა ის საჭიროა და კარგი კანონია, იმიტომ რომ დაცულად გრძნობს ნებისმიერი მეწარმე თავს განსაკუთრებულად, როდესაც ჩვენ თავისუფალი ბაზრის პრინციპებს მიყვებით და ამხელა ეკონომიკების გადაკვეთის ადგილად გაქვს შენი ქვეყანა გამოცხადებული, მაგრამ თუ შევხედავთ მისი აღსრულების მექანიზმების საჭიროებებს, თანხებს, ინსტიტუციონალურ მოწყობას, დემპინგის დადასტურებისათვის აუცილებელ ღონისძიებებს, კვლავ იმასაც, რომ ის მეტნაკლებად მაინც ამგზავრა ღონისძიება და აღიქმება და აი ამ ყველაფრის აწონ-დაწონვის საშუალება თუ მოგვეცემა, მე ჩამოყალიბებული მართალი გითხრათ, ბოლომდე არ ვარ, მე მის დადებით მხარეებსაც ხედავ, მაგრამ გარკვეულ რისკებს ხედავ იმასთან დაკავშირებით, რომ კანონს თუ მიიღებ, ის უნდა მუშაობდეს, თორე წინააღმდეგ შემთხვევაში მან შეიძლება უკვე შედეგები მოიტანოს და რამდენად ვარ ჩვენ მზად, რომ რეალურად ვიყოთ აღმომჩენები, რეაგირების გამოხდენები დემპინგთან დაკავშირებით, აი ამასთან შეკითხვები მაქვს მართალი გითხრათ. კი ბატონო. მაუწყებლის შესახებ კანონი, რომელზეც პრეზიდენტმა ვეტოს უფლება გამოიყენა, მე მახსოვს თქვენი კომიტეტის შენიშვნების და მხარიც არ დაუჭირეთ ამ კანონს, გარკვეული შენიშვნებიდან გამომდინარე დღეს რა პოზიცია გვაქვს პარლამენტი ემზადება ვეტოს დასაძლევად პრეზიდენტის მოტივირებულ შენიშვნებზე. ამასთან დაკავშირებით ეხლა მე ბევრჯერ გამოვთქვი პოზიცია და ცხადია ჩემი პოზიცია არ შეცვლილა, იმიტომ რომ ის ეფუძნებოდა ძალიან სიღრმისეულ ანალიზს, როგორც მოცემულობის, ასევე კონსულტაციებს ყველა შესაძლო ინტერესთა ჯგუფებთან. ჩემთვის გაუგებარი არის მართალი გითხრათ ერთი რამ, როდესაც საზოგადოებრივი მაუწყებლის მთავარ გამოწვევას წარმოადგენს მოიცილოს ის შლეიფი, რაც მას წლების განმავლობაში მოყვებოდა და ის სახელმწიფო არხათთან იყო ასოცირებული, როდესაც ჩვენ გინდა რომ გახდე საზოგადოებრივი მაუწყებელი და თავაზობ კანონს, რომელსაც ხელისუფლების გარდა ფაქტიურად არავინ არ უჭერს მხარს, ეს უკვე ცუდი მოცემულობაა. ჩემთვის გასაგებია, რომ არაერთგვაროვანია არასამთავრობო სექტორი და ბევრი მათგანის რამოდენიმე შეიძლება უკან იდგეს პოლიტიკური ძალა, რომელსაც საერთოდ არ შედიოდეს მის ინტერესში საზოგადოებრივი მაუწყებლის განვითარება. შეიძლება პოლიტიკოსებიც, რომლებიც ჩემთან თანხმედრილ პოზიციაში არიან, ჩემთვის თულაც არ არის სასიამოვნო, მაგრამ ეს მე არ მაძლევს არავითარ უფლებას, რომ ამის გამო რევიზია გავაკეთოთ ჩემი პოზიციის, რომელიც ეფუძნება მხოლოდ ერთ რამეს პოლიტიკური მიზანშეწონილობა ამ გადაწყვეტილების, რომელზეც უკვე მოგახსენეთ მათთვისვე და რა თქმა უნდა სამართლიანობის პრინციპი ბაზარზე, რომელიც ჩემთვის სასახად ირღვევა. არავითარ ევროპულ გამოცდილებას ჩემთვის აქ მნიშვნელობა არ აქვს, თუ სამი ციფრი ერთმანეთთან მიმართებაში არ არის დასახელებული. საერთო მოცულობა ბაზრის, თითეული კერძო მაუწყებლის ხვედრითი წილი ამ ბაზარზე და მთავრობის მიერ დახარჯული ფული საზოგადოებრივი მაუწყებლისათვის. თუ ჩვენ ამ თანაფარდობას არ ვნახავთ იმ ქვეყნებში, რომელიც მოყავთ მაგალითად, ჩემი ქვეყნის შემთხვევაში მე ვიცი, რომ ეს მცირე ტელევიზიებს დააზიანებს. ეს არის ამოსავალი წერტილი. ახლა რა თქმა უნდა არ შეწყვეტენ ალბათ მაუწყებლობას, მაგრამ სამართლიანი ეს მიდგომა არ არის. ვიღაცამ შეიძლება თქვას, რომ ბევრი სხვა სფეროა, სადაც უსამართლობის გარკვეული ხარისხები ალბათ არის და ასეც არის, მაგრამ ეხლა ჩემზე რამაც გაიარა კანონმა, იქ მე ის პოზიცია მქონდა, რაც ვალდებულიყავი რომ მქონოდა და გასაგებია. ნახოთ უმრავლესობის დეპუტატების სხვა დეპუტატების პოზიციათ ნახოთ იქნება ვეტოს დაძლევის პროცედურები დაიწყება საგაზაფხულო სესიაზე. დიდი მადლობა ბატონ რომანს, სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს, თუმცა სასაუბრო კიდევ შეიძლებოდა კი არა და დაგვრჩა. რომან გაკული იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში. ეს პროექტია, რომელზეც მინდოდა რამოდენიმე სიტყვით მეთქვა. კი ბატონო, გვექნება კიდევ ამის საშუალება. ვემშვიდობებით ბატონ რომანს და განვაგრძობთ გადაცემას და ახლა მთავრობის ხდომაზე გაკეთებული კომენტარები ჩვენი ჟურნალისტ ელენე გოგბერაშვილი გვერდება სტუდიაში. ელენე, შუადღე მშვიდობის გისმით. ბეკა დღევანდელი მთავრობის ხდომა პრემიერ-მინისტრმა გიორგი კვირიკაშვილმა დავოსის მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის შედეგების შეჯამებით გახსნა. პრემიერის შეფასებით დავოსის ეკონომიკური ფორუმი ძალიან კარგი შედეგების მომტანია საქართველოსთვის. ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში არც ერთი ფორუმი არ დასრულებულა კონკრეტული შედეგის გარეშე. პრემიერის თქმით, საქართველოს სულ უფრო მეტი კომპანიის მიერ განიხილება როგორც რეგიონული წარმომადგენლობის ადგილი სამხრეთ კავკასიაში. საქართველოს შედის ფაზაში, როდესაც ჩვენს მიერ გაფორმებული სავაჭრო შეთანხმებების შედეგების რეალიზებას ვიწყებთ. ეს შედეგი იყო ძალიან ცხადი და აბსოლუტურად ყველა ვისაც ჩვენ შევხვდით არის დაინტერესებული იმ კომბინაციით ჩვენი სავაჭრო ხელშეკრულებების, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია. ეს არის ევროპასთან, რა თქმა უნდა, ჩვენ სამეზობლოსთან და რა თქმა უნდა ჩინეთთან ერთად ამ კომბინაციაში სავაჭრო შეთანხმებები და საქართველოს როგორც
ერთ-ერთი საუკეთესო ბიზნეს გარემოს მქონე ქვეყანა და ძალიან ხელსაყრელი გეოგრაფიული მდებარეობით განიხილება უფრო და უფრო მეტი კომპანიის მიერ, როგორც რეგიონული წარმომადგენლობის ადგილი სამხრეთ კავკასიაში და არა მხოლოდ სამხრეთ კავკასიაში. დღევანდელ მთავრობის ხდომაზე ცნობილი გახდა, რომ მთავრობა ბუნებრივი რესურსებისა და წიაღის რეფორმას იწყებს. აღნიშნულ საკითხზე ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკის დახმარებით ეკონომიკის, ასევე გარემოსა და სოფლის მეურნეობის სამინისტროები იმუშავებენ. როგორც ეკონომიკის მინისტრმა ხდომის დასრულების შემდეგ განმარტა, რეფორმის ფარგლებში მოხდება როგორც წიაღისეულის შესწავლის, ასევე აღნიშნული მიმართულებით ბიზნესის სტიმულირება. გადასახადი შესწავლა ძიებაზე ჰექტრობის მიხედვით საკმაოდ მაღალია ჩვენ ქვეყანაში, რაც არაძლევს სტიმულს კომპანიებს იმისათვის, რომ მათ მოინდომონ და აითვისონ შესასწავლი ტერიტორიები, შესაბამისად ამ მიმართულებით იქნება მნიშვნელოვანი შემცირება. წიაღის სარგებლობასთან დაკავშირებული ბიზნეს პროცესები გამარტივდება, რაც ნიშნავს იმას, რომ როგორც თვითონ ლიცენზიის მოპოვება, ასევე შემდგომში უკვე ლიცენზიასთან არსებული დაკავშირებული საკითხები და სახელმწიფოსთან კომუნიკაცია მნიშვნელოვნად გაადვილდება, მათ შორის პრაქტიკულად დასრულებულია, თუმცა დასრულდება პლატფორმა, რომელიც მისცემს შესაძლებლობას ამ ბიზნესში ჩართულ კომპანიებს, რომ მათ პრაქტიკულად ონლაინში ჰქონდეთ კომუნიკაცია სახელმწიფოსთან. დღესვე დიმიტრი ქუმსიშვილს მოუწია განმარტებების გაკეთება რამდენჯერმე დაანონსების მიუხედავად, რატომ გაჭიანურდა კომერციული ატაშეების დასანიშნად კონკურსის გამოცხადება. მომდინარე იქიდან, რომ მთელი ამ პერიოდის მანძილზე მუდმივად მიმდინარეობდა რეორგანიზაცია, მათ შორის ეკონომიკის სამინისტროში თქვენ გახსოვთ, რომ შევიდა Invest in Georgia, გამსხვილდა აწარმოეს საქართველოს, რაღაცა პერიოდი იყო გადაწყვეტილება, რომ შეიძლებოდა ეკონომიკური ატაშეები, კომერციული ატაშეები ჩასულიყვნენ აწარმოეს საქართველოში, თუმცა საბოლოოდ ჩვენ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ისინი დარჩებიან ეკონომიკის სამინისტროს დონეზე, იმისათვის, რომ დონე უფრო მაღალი იყოს და ამას აღარ დაჭირდება საკანონმდებლო ცვლილებები, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში ამას საკანონმდებლო ცვლილებები ჭირდებოდა. ეს იყო ერთ-ერთი, ასე ვთქვათ, დაბრკოლება, რატომაც არ გამოცხადდა კონკურსები. ჩვენ მზათავართ კონკურსების გამოსაცხადებლად და სავარაუდოდ შემდეგი რამოდენიმე თვის განმავლობაში ჩვენ ამას დავაკომპლექტებთ, გვინდა საუკეთესო კადრი დაკომპლექტდეს, იმიტომ რომ მოლოდინი მაღალი იყო. ეკონომიკის მინისტრის თქმით, მიმდინარე კვირაში გახდება ცნობილი, აშენდება თუ არა ეკონომიკის სამინისტროსთვის ახალი შენობა, რისთვისაც უწყებას ტერიტორია უკვე მოძიებული აქვს, თუ ოპტიმიზაციის შედეგად გამოთავისუფლებულ ფართებში მოხდება მათი გადანაწილება. როგორც ცნობილია, ეკონომიკის სამინისტროს შენობა $9 მილიონ გაიყიდა და დღემდე უწყება ნაქირავებ შენობაში მუშაობს. ჯერ კიდევ 2016 წელს მივიღეთ გადაწყვეტილება ეკონომიკის სამინისტროსთვის ახალი შენობის აშენების, მიწა არის მოძებნილი, პროექტი არის გაკეთებული. ჩვენ განვიხილავთ და ალბათ ამ კვირაში დავასრულებთ უკვე და მივიღებთ გადაწყვეტილებას ვახერხებთ თუ არ ვახერხებთ ოპტიმიზაციის შედეგად გამოთავისუფლებულ შენობებში, რომ განვათავსოთ უკვე გაერთიანებული სამინისტრო, იმ შემთხვევაში თუ ეს გადაწყვეტილება მიღებული იქნა იმდაგვარად, რომ ვერ ვანთავსებთ, ამ შემთხვევაში მშენებლობა უკვე ძალიან აქტიური ტემპით დაიწყება, იმ შემთხვევაში თუ განვათავსებთ, ამ შემთხვევაში ახალი სამინისტრო შენობა არ აშენდება. ჩვენ დღეს შევეცადეთ ასევე ეკონომიკის მინისტრთან გადაგვემოწმებინა ინფორმაცია მიღებულია თუ არა გადაწყვეტილება საპენსიო რეფორმაში სადაზღვევო კომპანიების ჩართვასთან დაკავშირებით. როგორც ცნობილია, აღნიშნული საკითხი განიხილეს ინვესტორთა საბჭოს ფორმატშიც. საუბარია, რომ 40 წელზე ზემოთ მოქალაქეები, რომლებიც საპენსიო შენატანს კერძო ფონდებში განათავსებენ, სახელმწიფო კონტრიბუცია მათ შემთხვევაშიც იყოს 2%. მინისტრმა გვიპასუხა, რომ ამის შესახებ ინფორმაცია არ აქვს და შესაბამისად ამ ფაქტს ვერ დაგვიდასტურებს. მადლობა ელენეს. ელენე გოგბერაშვილი საუბრობდა მთავრობის ხდომის დეტალებით საქმის კურსის პირდაპირ ეთერში. საქართველოს როგორც ტრანზიტული ჰაბი და მისი გაზრდილი პოტენციალი აბრეშუმის გზის ინიციატივის განხორციელების პროცესში რამდენიმე საათის წინ PMCG-ს ახალი კვლევის პრეზენტაცია გაიმართა, რომლის მიზანი იყო გამოიკეთოს საქართველოს პოტენციალი აბრეშუმის გზის ინიციატივის განხორციელების პროცესში, ასევე აუცილებელი ნაბიჯები, რომლებიც საქართველოს უნდა გადადგას ქვეყნის მიმართ ინტერესის გაძლიერებისთვის, რა აჩვენა კვლევამ, რამდენიმე შეუძლია შესრულოს ტრანზიტული ჰაბის როლი ჩინეთში
კონტინენტსა და ევროპას შორის და რა სარგებლობის მეღების შანსი აქვს ქვეყანას და ქვეყნის ეკონომიკას. კვლევის დეტალებზე ცენტრის დირექტორი გიორგი ხიშტოვანი და PMCG-ის კვლევითი ცენტრის კვლევარი მარიამ ზაბახიძე ისაუბრებენ. შუადღე მშვიდობის მადლობა პირველ რიგში გადაცემაში მონაწილეობისათვის. ბატონო გიორგი, თქვენი დავიწყებ კვლევის ჩატარების მიზანი და მიზეზი რა იყო, რომელიც PMCG-მ, რომელიც პრეზენტაციაც გამართეთ რამდენიმე საათის წინ. ბექა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. ზოგადად ჩვენ ყოველწლიურად აი ამ აქტუალურ თემებს პოლიტიკისას განვიხილავთ ხოლმე ჩვენთან ორგანიზაციაში და შემდეგ ვაძლევთ შესაძლებლობას ახალგაზრდა მკვლევარებს რომ ამ თემებზე იმუშაონ და ასე ვთქვათ თავისი მონაწილეობა მიიღონ თავის მხრივ ამ პოლიტიკის დახვეწაში და შესაბამისად წელს ერთ-ერთი ასეთი თემა იყო ზუსტად აბრეშუმის გზის ინიციატივა, ეს Belt and Road Initiative, რომელიც ჩინეთის ინიცირებული არის დაახლოებით 5 წლის წინ და რადგანაც ამ ინიციატივამ აქტუალობა შეიძინა განსაკუთრებული 2017 წლის განმავლობაში გაჩნდა მოლოდინები თუ რას მოუტანს ეს საქართველოს ეკონომიკას, რამდენად შეუწყობს ხელს ამას დამატებით თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება გაფორმებული ჩინეთთან, რა კავშირშია ეს ევროპასთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულებასთან. ჩავთვალეთ მნიშვნელოვნად რომ ფორუმი რომელზეც გაკეთდა კონკრეტული განცხადებები. ჩავთვალეთ აუცილებლად რომ გაჩნდა მოლოდინი. კი, გაჩნდა ეს დიდი მოლოდინები, ჩავთვალეთ აუცილებლად რომ მიგვეცა შესაძლებლობა მკვლევარებისთვის რომელსაც აქვთ გამოცდილება ამ თემატიკაზე მუშაობის, შეექმნათ დოკუმენტი, რომელშიც იქნებოდა ზუსტად გაწერილი ეს დადებითი, უარყოფითი მხარეები და პირველ რიგში ჩვენი კონკურენტუნარიანობა, რამდენად შეიძლება საქართველოს და მისმა ეკონომიკამ ნახოს სარგებელი ამ იხეიროს ამ ინიციატივით. რა ტიპის ანალიზია გაკეთებული კვლევაში, დადებითი, უარყოფითი მხარეები, მოკლედ რომ ჩამოთვალოთ ძირითადი სეგმენტი. თვითონ ეს ინიციატივა არის საკმაოდ კომპლექსური ინიციატივა, მოიცავს დღეს 60-ზე მეტ ქვეყანას და დაახლოებით 4 მილიარდზე მეტ ადამიანს ეხება, ასე ვთქვათ. შესაბამისად, ესე კონკრეტულად საკმაოდ რთული იყო დაგვევიწროვებინა ეს თემა და საქართველოსთვის მოგვერგო. თუმცა ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ჯერ გაგვეხილა უფრო ზოგადად გლობალურ ჭრილში რა არის ეს ინიციატივა, რატომ წამოიწყო ჩინეთმა, თვითონ რა სარგებელს ელოდება და რა მოლოდინები აქვს, რაც დაგვეხმარა ჩვენ რომ საქართველოს მოლოდინების და ჩინეთის და გლობალური მოლოდინების ასე ვთქვათ შედარებით გამოგვეკვეთა თქვათ რა შეიძლება იყოს. რა შედეგები მივიღეთ? ჩვენ კვლევა ორ ჭრილში გავაკეთეთ საქართველოსთან მიმართებაში. ერთი იყო რომ შეგვეფასებინა რა სატრანზიტო პოტენციალი არის დღეს და თქვათ ამ ინიციატივის ფონზე როგორ შეიძლება ეს სატრანზიტო პოტენციალი საქართველოსთვის გაიზარდოს და მეორე იყო უკვე თქვათ შესაძლებელია თუ არა საქართველოსთვის საქართველო გახდეს არა მხოლოდ სატრანზიტო ქვეყანა, არამედ ეს როგორ დაილექება ჩვენს ეკონომიკაში. ეს იყო ორი მიმართულება. სატრანზიტოს რაც შეეხება ჩვენ თქვათ გავაკეთეთ შედარებითი ანალიზი დღეს არსებულ სატრანზიტო კორიდორებს შორის, რაც არის ტრანსციმბირული, არის ყაზახეთის მხრიდან თქვათ და შემდეგ რუსეთი და ევროპა და ბოლოს ჩვენი კორიდორი დღესდღეობით ფუნქციონალური არის მხოლოდ ტრანსციმბირული საგზაო თქვათ სარკინიგზო მაგისტრალი, თუმცა ძალიან დღევანდელი მდგომარეობით რა თქმა უნდა მათ უპირატესობებია. ჩვენი უპირატესობა არის ის, რომ ჩვენ სწორი ინფრასტრუქტურის არსებობის შემთხვევაში უფრო მოკლე არის, ასევე ბუნებრივი პირობებიდან გამომდინარე უფრო ძვირადღირებული პროდუქტის გადატანა შეიძლება იყოს შესაძლებელი. სირთულეები არის ის, რომ ძალიან ასე ვთქვათ, წირი ინფრასტრუქტურული ბაზა არის დღესდღეობით. კონკურენციის შესაბამისად ვერ უწევთ, თუმცა დადებითი მხარე არის ის, რომ ბევრი მოლოდინები არის, აქტიურად მიმდინარეობს ინფრასტრუქტურის განვითარება. დაინტერესებული არის ამით არა მხოლოდ საქართველო და საქართველოს მეზობელი ქვეყნები, არამედ თავად ჩინეთი, იმიტომ რომ მას სურს, რომ დივერსიფიკაცია გააკეთოს იმ სატრანზიტო გზების და არ იყოს მხოლოდ ერთ გზაზე დამოკიდებული. თუმცა იმ ინფრასტრუქტურის შექმნას არ ხდება მოკლევადიან პერიოდში. ამიტომ ჩვენი კვლევიდან ერთ-ერთი რეკომენდაცია, რაც გამოვიდა, იყო ის, რომ აუცილებელი არის არა მხოლოდ ეს თქვათ მძიმე ინფრასტრუქტურის, არამედ რბილი ინფრასტრუქტურის განვითარება, ამაში იგულისხმება სატრანზიტო ტარიფებს, გადასახადებს, ჰარმონიზაციას. თუმცა ეს მარტო მხოლოდ ჩვენზე არ არის.
დამოკიდებული, ეს ქვეყნების შეთანხმების დონეზე უნდა იყოს. ბატონო გიორგი, რამდენ თანმიმდევრულია ამ პროცესში მთავრობის პოლიტიკა? თქვა ახალი სარაკინიგზო ხაზი, ანაკლიის სპორტზე ძალიან ბევრი რამ იქნება დამოკიდებული ამ პროცესში, ეს გაანალიზებული კვლევაში, მთავრობის პოლიტიკის თანმიმდევრობა რამდენად დამოუკიდებელია ამ პროცესში. ჩვენი გადმოსახედიდან ყველა უკანასკნელ პერიოდში განხორციელებული და განსახორციელებელი ინიციატივა ჯდება იმ კონტექსტში, რომ გავზარდოთ იმ კორიდორის კონკურენტუნარიანობა, რომელშიც საქართველოს არის. გულისხმობ მაგალითად თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულება ჩინეთთან. ეს არის ერთმნიშვნელოვნად დადებითი ნაბიჯი. იგივე თავისუფალი ვაჭრობა ევროკავშირთან. აგრეთვე შეგვიძლია განვიხილოთ, რომ ძალიან დიდი ნაბიჯი წინ გადადგმული. ანაკლიის სპორტიც ვახსენეთ, რომელიც ასევე არის ის ნაბიჯი, რომელიც გაზდის ბევრად უფრო გაზდის ამ კორიდორის კონკურენტუნარიანობას, აგრეთვე მინდა ვახსენო ბაქო, ყარსი, თბილისი, ყარსის რკინიგზა, რომელიც ასევე არის წინ გადადგმული ნაბიჯი. უბრალოდ ძალიან მნიშვნელოვანია ვთქვათ ისიც, რომ დღეის მდგომარეობით ჩვენი კორიდორი არ არის სხვებთან შედარებით კონკურენტუნარიანი და ყველაზე ნაკლებად კონკურენტიანად შეიძლება ჩავთვალოთ და აქედან გამომდინარე მხოლოდ ეს რაც ძალიან კარგად ახსენა მარიამმა, მხოლოდ ესე ვთქვათ, ძიმე ინფრასტრუქტურული პროექტები არ არის იმისთვის საკმარისი, რომ ჩვენი კორიდორი გახდეს. ანუ კონკურენტუნარობის ამაღლებისთვის საჭიროა როგორც ვთქვათ, ძიმე ინფრასტრუქტურული პროექტები, რკინიგზა და ასე შემდეგ, ასევე მსუბუქი. მხოლოდ ეს ორი გზა არსებობს, რომ საკითხი რაზეც მინდა ასევე გამომახვილო ყურადღება, ამ შემთხვევაში საქართველოს მხოლოდ როგორც ქვეყანა ცალკეული ვერ მოახერხებს მთლიანი კორიდორის კონკურენტიანობის გაზდას. ჩვენ არა მხოლოდ ადგილობრივი ინიციატივებით უნდა გამოვირჩევრეთ, არამედ ხელი შეუწყოთ რეგიონულ თანამშრომლობას, სადაც ქვეყნები აზერბაიჯანი, ყაზახეთი, ამ ქვეყნებს ინტერესი აქვთ, რომ ეს რეგიონული თანამშრომლობა შედგეს და სწორედ ეს კორიდორი, რომელიც ჩვენზე გაივლის, იყოს კონკურენტუნარიანი და ძლიერი. იმ განცხადებებიდან გამომდინარე, რომელიც კეთდებოდა და დღესაც კეთდება, თქვათ ისეთ ფორუმებზე, როგორც არის დავოსი, შარშან, იყო ყაზახეთის მხარემ განაცხადა, რომ მათთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ინიციატივა. აქედან გამომდინარე, შეგვიძლია ვივარაუდოთ, რომ არის გარდა ამისა, სხვადასხვა კვლევები აჩვენებს, რომ ასე ვთქვათ, ამ რეგიონს, ცენტრალური აზიის, კავკასიის რეგიონს აქვს ძალიან დიდი პოტენციალი, რომ განვითარდეს თუ თანამშრომლობას გაარღვევენ და ამ ორ მხრივ დადებით მომენტებს თანამშრომლობის, მე მგონი უკვე ყველა ხდება. თან დროის და ხარჯების ფაქტორს თუ ავიღებთ, რომელიც განსხვავებულია დროის კუთხით, ძალიან სწრაფია და ხარჯების კუთხითაც, ასე ვთქვათ, თქვენს ახსენეთ, რომ ჯერად ღირებულწვრთების გატანა შეიძლება, მიზდველია თავისთავად, თავარია, რომ პრინციპში ცოტა გრძელვადიანი პერსპექტივა, რომელზეც ჩვენ ვსაუბრობთ, რამდენიმე წელი მინიმუმ მაინც დაჭირდება შეიძლება. და კიდევ უფრო გაძლიერება ძალისხმევს ბექა, რადგანაც ამ გადმოსახედიდან ეს მძიმე ინფრასტრუქტურული პროექტები თავისი შეიძლება საინვესტიციო მოცულობით ბევრად უფრო აღემატება ამ ასე ვთქვათ მსუბუქი ინფრასტრუქტურულ პროექტებს, მაგრამ მნიშვნელობა და სირთულე არის უფრო მაღალი. ამ შემთხვევაში თანამშრომლობა აზერბაიჯანთან, ყაზახეთთან, მაგალითად ერთ-ერთი ფაქტორი კონკურენტუნარიანობის არის დღეების რაოდენობა, რომ ჩინეთიდან პირობითად რამდენ დღეში მიაღწევს ტვირთს ევროპაში, აქაც თუ არ იქნება დარეგულირებული მაგალითად საზღვისკვეთის ერთი ქვეყანას შორის ამ შემთხვევაში ჩვენ ვერ დიდი მადლობა გიორგი ხრიშტოვანი და მარიამ ზაბახიძე იყვნენ ჩვენი სტუმრები. მადლობა მათ გადაცემაში მონაწილეობისათვის. რეკლამის შემდეგ დაგიბრუნდებით საინტერესო თემებით და სტუმრებით, ასე რომ დაგველოდეთ დროებით. დავბრუნდით ტელეპიროლის და ჩვენი პარტნიორი რადიოების თბილისის და ჰერეთის პირდაპირ ეთერში კრაუდფანდინგი როგორც დაფინანსების მოძიების ალტერნატიული წყარო დღეისათვის მსოფლიოში დაფინანსების ტრადიციულ მეთოდებს ერთ-ერთ მთავარ და თანამედროვე ალტერნატივად ითვლება. მისი გამოყენება პირველად დაიწყეს ამერიკის შეერთებულ შტატებში 2003 წელს, მაგრამ 2015 წლის მონაცემებით ის უკვე ხუთივე კონტინენტზე გამოიყენება. რამდენად ცნობადია და რამდენად ხშირად გამოიყენება კრაუდფანდინგი საქართველოში, რა ტიპის კრაუდფანდინგებია ჩვენთან პოპულარული, როგორია საკანონმდებლო ბაზა და რა არის გასაკეთებელი პოპულარიზაციისთვის საქართველოს ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტოს თავმჯდომარის მოადგილესთან ავთანდილ კასრაძესთან განვაგრძობთ ამ თემაზე საუბარს. შუადღე მშვიდობის ბატონო ავთანდილ, ზოგადად გითხავთ, რა სურათი გვაქვს დღეს, რა ტიპის კრაუდფანდინგებია ჩვენს ქვეყანაში განვითარებული? მოგესალმებით, ბექა, მივესალმებით თქვენს მაყურებლებს პირველ რიგში.
თავდაპირველად მინდა ვთქვა, რომ ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ჩვენ საუბრობთ ამ ალტერნატიული დაფინანსების მექანიზმებზე. ძირითადად crowdfunding-ი არის ეს პლატფორმა, რომელსაც სტარტაპები, ინოვაციური ბიზნესები იყენებენ იმისთვის, რომ მათ დამატებითი ინვესტიციები მოიზიდონ და გახდნენ კონკურენტუნარიანები. როგორც წესი, ტრადიციულად ინოვაციური ბიზნესები, როგორც წესი, საწყის ეტაპზე ფინანსდება სახელმწიფოებისგან. ეს არის ყველა ქვეყანაში, მათ შორის ამერიკის შეერთებულ შტატებში, დიდ ბრიტანეთში და ასე შემდეგ. განვითარებულ ქვეყნებშიც კი საჭიროა სახელმწიფოს მხარდაჭერა, მათ შორის ფინანსური მხარდაჭერა სტარტაპებისადმი. იმიტომ რომ ძალიან დიდი რისკის მატარებელია ზოგადად ინოვაციური ბიზნესი, საერთოდ რთულია იმის განსაზღვრა გამოვა თუ არა ის კონკრეტული ინოვაციური პროდუქტი და შესაბამისად ბიზნესი თავს იკავებს თავდაპირველ ეტაპზე გაწიოს რისკი და გაანახორციელოს ინვესტიცია სტარტაპში. Crowdfunding-ის როლი დღევანდელ მსოფლიოში თქო სტარტაპების განვითარებაში. როგორია ეს როლი? Crowdfunding-თან მემართებაში არის ზუსტად ეს ეტაპი, სანამ სახელმწიფო დაფინანსების შემდგომ, სანამ პირდაპირ გადავა უკვე angel ინვესტიციაზე ან venture საინვესტიციო ფონდებზე, რომ კიდევ უფრო გაიყრმავოს, ასე ვთქვათ, გაიმყაროს სტატუსი სტარტაპმა და კონკრეტულმა ინოვაციურმა პროდუქტმა, სწორედ ამისთვის არის crowdfunding-ი იდეალური პლატფორმა, იმიტომ რომ ეს არის გარდამავალ ეტაპზე ხდება, ასე ვთქვათ, ეს არის გარკვეულად ტესტირება საზოგადოებაში იმ შენი ინოვაციური პროდუქტისა, რომლითაც უნდა გახვიდეს საბოლოოდ ბაზარზე. შესაბამისად, წარმატებით დამთავრებული crowdfunding-ი ეს არის სიგნალი ინვესტორებისთვის, რომ საზოგადოება დადებითად უყურებს ამა თუ იმ ინოვაციურ გადაწყვეტას კონკრეტული პრობლემის. შესაბამისად, მინდა პირველ რიგში აღვნიშნო, რომ crowdfunding-ის სხვადასხვა ტიპის არსებობს დღეს მსოფლიოში და ყველა ტიპის crowdfunding-ს არ ჭირდება სამართლებრივი რეგულაცია, პირიქით, რაც შეიძლება თავისუფლება უნდა იყოს ამ ბაზარზე, იმისთვის, რომ სტარტაპებმა შეძლონ თავიანთი პროდუქტის განვითარება. ჩვენთანაც, როგორც სხვა ქვეყნებში, ასევე მინდა გითხრათ, რომ არის გარკვეული ტიპის crowdfunding-ები, რომელიც არ რეგულირდება და არ უნდა დარეგულირდეს. ეს ეხება როგორც არის მაგალითად დონაციებზე დაფუძნებული crowdfunding პლატფორმები და მისი ერთ-ერთი წარმატებული მაგალითი დღეს არის WeHelp-G მაგალითად, რომელიც არის უფრო საქველმოქმედო, რომლებიც ადამიანები ფულს სწირავენ იმისთვის, რომ კონკრეტულ გასაჭირში მყოფ ადამიანს დაეხმაროს. თუმცა ჩვენთვის ბევრად უფრო საინტერესო არის ბიზნეს პროცესების დამხმარე crowdfunding-ი, როდესაც ინოვაციურ სტარტაპებს შესაძლებლობა ექნებათ ინვესტიციები მოიზიდონ. თუმცა იქიდან გამომდინარე, აქ არის საუბარი ინვესტიციაზე, აქ არის საუბარი, რომ თითოეულ ადამიანს შეუძლია განახორციელოს ინვესტიცია და შეგახსენებთ, რომ მთელ მსოფლიოში არსებობს კანონმდებლობა გაუთვითცნობიერებელი ინვესტორების დაცვის შესახებ, შესაბამისად, სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ სამართლებრივი რეგულაცია იყოს ადგილზე. რა სახის სამართლებრივი რეგულაცია ჭირდება ამ პროცესს? რა თქმა უნდა, ეს ვერ იქნება ისეთი რთული სამართლებრივი რეგულაცია, როგორც ტრადიციულ ბიზნესებს აქვს, როგორც არის მაგალითად საფონდო ბირჟების კანონმდებლობა და ასე შემდეგ, თუმცა მაინც მნიშვნელოვანია, რომ კანონმდებლობა რაც შეიძლება შეამციროს ის რისკები, რომელიც თან ახლავს crowdfunding პლატფორმებს, იმიტომ რომ არის ამის ძალიან ბევრი მაგალითი მთელ მსოფლიოში, როდესაც ბატონო, შაშან ინიციატივები იყო ამასთან დაკავშირებით, ანუ 2018 წელს გეგმავთ გააქტიურებას, რომ ეს საკანონმდებლო ჩარჩო იქნას მიღებული. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ეროვნული ბანკის როლი რა არის ამ შემთხვევაში? ეკონომიკის სამინისტროს და ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს მიერ ერთობლივად შემუშავებულია პირველი პროექტი ამ კანონპროექტის, რომელიც სწორედ იმისთვის, რომ სტარტაპებს დაეხმაროს და ამავდროულად დაიცვას გაუთვითცნობიერებული ინვესტორი, გათვალისწინებულია ყველა რისკი, მათ შორის ინვესტიციის შესაძლებლობა, მათ შორის რა ინფორმაცია არის სავალდებულო, რომ იცოდეს თითოეულმა ადამიანმა და ეს ყველაფერი ჩვენ არ მოგვიგონია, რა თქმა უნდა, ეს უკვე განვლო ამერიკის შეერთებულ შტატებმა, დიდ ბრიტანეთმა, გერმანიამ, სხვა განვითარებულმა ქვეყნებმა და შესაბამისად ჩვენც მათ კვალს გავყევით და სწორედ ის რისკები მაქსიმალურად შევზღუდეთ. ეროვნული ბანკის როლი არის ძალიან მნიშვნელოვანი ამ პროცესში, იმიტომ რომ ეროვნული ბანკი არის ის ორგანო, რომელმაც მონიტორინგი უნდა განახორციელოს, რომ კანონის მოთხოვნები სრულდება. რა თქმა უნდა, კანონის მოთხოვნები არ არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ ისეთი მკაცრი, როგორც იქნება არის საფონდო ბირჟებთან მიმართებაში, იმიტომ რომ მონიტორინგი სჭირდება. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ არ დარჩეს მოტყუებული ადამიანი. ამ ეტაპზე კანონპროექტი არ არის პარლამენტში, მიმდინარეობს ინტენსიური მოლაპარაკებები ეროვნულ ბანკთან, რომ საბოლოოდ ერთობლივი შეჯამებული პოზიციით წავდგეთ უკვე ჯერ რა თქმა უნდა ფართო საზოგადოების წინაშე, სტარტაპების წინაშე, სხვადასხვა საფინანსო ინსტიტუტების წინაშე და მხოლოდ ამის შემდგომ რა ეტაპზე კონსულტაცია ძალიან აქტიურად მიმდინარეობს, მათ შორის
შორის მაღალ დონეზე მიმდინარეობს მოლაპარაკებები ეროვნულ ბანკსა და ეკონომიკის სამინისტროს შორის და შესაბამისად ჩვეულებრივი სამუშაო პროცესია. ეს არის ჩვეულებრივი სამუშაო პროცესი, რა თქმა უნდა, ჩვენ არ გვინდა რომ ვიჩქაროთ და მე რაღაც გარკვეული პრობლემები შეიქმნას. ჩვენ მაქსიმალურად გვინდა შევზღუდოთ ნებისმიერი ფინანსური პირამიდის რისკი, რომელსაც ხედავს გარკვეულწილად ეროვნული ბანკი და ამის მაგალითები არის სხვადასხვა ქვეყნებში, როდესაც არაკეთილსინდისერმა პირებმა თავის სასარგებლოდ გამოიყენეს crowdfunding სისტემები. სხვათა შორის ეს crowdfunding-ის თამბები პროცესია და ეს ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ რისკის ქვეშ არის. ხო, crowdfunding განვითარებულია ბატონო თოდი სოფლიოში, ამიტომ დღეს არსებობს გარკვეული მაგალითები, როგორ გამოიყენეს ის და ამიტომ ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად თავი დავიზღვიოთ. თუმცა საქართველოში მეტი დრო არ გვაქვს ბატონო თოდი, ბოდიში უნდა მოგიხადოთ და დაგემშვიდობოთ და ვისაუბროთ ამ ინიციატივაზე, როცა დასრულდება თქვა ის კონსულტაციები, რომელიც ეროვნულ ბანკთანაც მიმდინარეობს, როცა ეს იქნება წარდგენილი პარლამენტში. ავთანდილ კასრაძე იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მონაწილეობისთვის. მედიკამენტებზე ანოტაციის ქართულად დართვა შესაძლოა სავალდებულო გახდეს. განმარტებითი ბარათის მიხედვით კანონპროექტის მიღების მიზანი ესეთი სამართლებრივი რეგულაციის შემოღება, რომელიც მოხდება მომხმარებლებისთვის მედიკამენტის ანოტაციაზე დატანილი ინფორმაციის სახელმწიფო ენაზე მიწოდება. ნორმების დარღვევა გამოიწვევს დაჯერემებას 500 ლარის ოდენობით. შესაბამისი კანონპროექტი საქართველოს პარლამენტში თბილისის საკრებულომ გასული წლის ბოლოს შეიტანა და მისი განხილვა დღეს ჯანდაცვის კომიტეტზე გაიმართა, სადაც მოხსენებელი ახალგაზრდა კანონმდებლობის თავმჯდომარე თეოდორე კობახიძე იყო. ის ახლა პარლამენტიდან პირდაპირ ეთერში გვერდება. ბატონო თედო, შუადღემშვიდობის, ვიდრე კანონპროექტზე ვისაუბროთ, უშუალოდ გითხავთ და იმსახურეთ თუ არა აკაკი ზოიდის კომიტეტის მოწონება, რამდენად მახსოვს მას შენიშვნები ჰქონდა ამ კანონპროექტთან დაკავშირებით. მოგესალმებით. რაც შეეხება მოწონება არ მოწონებას, ჯერჯერობით ეს საკითხი არ გასულა, ალბათ რამოდენიმე წუთში ანუ ეთერის შემდეგ უკვე განახლდება მოსმენა. ჯანდაცვის კომიტეტზე როგორც აღნიშნეთ, განიხილება ჩემი საკანონმდებლო წინადადება, რომელთაც მიმართე 2 თვის წინ საქართველოს პარლამენტს და ეს ყოველივე მოიცავს იმას, რომ ყველა მედიკამენტს უკრებლიw საქართველოს ბაზარზე დაერთოს ანოტაცია ქართულ ენაზე. ეს პირველ რიგში როგორც მედპერსონალს, ასევე მომხმარებელს მისცემს საშუალებას, რომ ამა თუ იმ მედიკამენტს, რომელსაც მოიხმარს პიროვნება, თუ უწევს ესე ვთქვათ ექიმი, გაეცნოს შესაძლებლობა კონდეს, რომ სახელმწიფო ენაზე გაეცნოს აღნიშნული პრეპარატის როგორც ბატონო, ახლაც შეუძლიათ მომხმარებელს ქართულად მოითხოვონ ანოტაცია ნებისმიერ პრეპარატზე, რა საჭიროა ვთქვათ ფულადი სანქციის დაწესება იმ შემთხვევაში, თუ ეს ანოტაცია არ იქნება თანდართული მოთხოვნამდე, ასე ვთქვათ, მანამ სანამ მომხმარებელი მოითხოვს ეს 500 ლარიანი ჯარიმის აუცილებლობა საიდან მოდის? მოგახსენებთ, ჩვენ ვიდრე კანონპროექტით მიმართავდით საქართველოს პარლამენტს შევისწავლეთ 21 ევროპული წევრი ქვეყნის პრაქტიკა აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით და 21-ვე სახელმწიფო მოგწერა ოფიციალურმა უწყებებმა, რომ მათ ქვეყნებში სავალდებულოა კანონით რეგულირდება ეს საკითხი, რომ ყველა მედიკამენტს ერთობდეს ეროვნულ ენაზე, ანუ სახელმწიფო ენაზე ანოტაცია. ის რომ შესაძლებელია ვთქვათ მოთხოვნის შემთხვევაში ჩვენ მივიღოთ ანოტაცია გერმანიის მაგალითზე არის ეს პრაქტიკა, როდესაც არა მეორეულ შეფუთვას, ანუ შეფუთვას, რომელიც არის პირველადი ვარიანტი, ანუ თლიანი კოლოფი, არამედ ესე ვთქვათ დაშლილ ვარიანტში თუ ადამიანი ყიდულობს, ესე ვთქვათ მედიკამენტს, ამ შემთხვევაში შესაძლებელია რომ მან მოითხოვოს. ჯანდაცვის კომიტეტს რა პოზიცია აქვს ბატონო თედო, მსჯელობა რაც მოასწარით ამ დროის განმავლობაში, რა კითხვები იყო დეპუტატებს? არ დაგვიწყია, სხვა საკითხები განიხილებოდა ჯერჯერობით და ეხლა დავიწყებთ აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ბიზნესის პოზიცია ამ შემთხვევაში როგორია? თქვათ, იყო თუ არა გარკვეული ტიპის კონსულტაციები გარდა, თქვათ, იმ 21 ქვეყნიდან, რაინაც მოითხოვეთ, თქვათ, ინფორმაციის მოწოდება, ქართული ბიზნეს პოზიცია თუ მოისმინეთ? აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით ჯერ კიდევ 2 წლის წინ დავიწყეთ მუშაობა და პირველ ეტაპზე ჩვენ სხვადასხვა ესე ვთქვათ ფარმაცევტული კომპანიებისგან არ ქონდა მაინც და მაინც ესე ვთქვათ უარყოფითი დამოკიდებულება. ერთადერთი PSP-ს ქსელს ქონდა უარყოფითი დამოკიდებულება და ამბობდა რომ შესაძლებელია ამას ყოველივეს გაეძვრებინა მედიკამენტი, თუმცა ვერანაირად ამ საკითხში ვერ დავეთანხმები მე მათ პოზიციას, ვინაიდან თუ იქნება ვთქვათ ერთი და ორთეთრიანი ესე ვთქვათ
100 ნამატი ამ შემთხვევაში შესაძლებელია ეს თვითონ იმ მოგებაშიც გაიწეროს და ჩვენ ვიცით რომ დიდი მოგებებია საკმაოდ, თუმცა არავის ჯიბეში არ ყოფ მე ხელს და თუ ესე ვთქვათ იქნება კიდევაც ის ორთეთრიანი ფას ნამატი და ზევიდან დადებული, უფრო მნიშვნელოვანია ამ შემთხვევაში დაცული იყოს. ანუ ღირს თქვათ რომ სააფთიაქო ქსელება გარკვეულ მედიკამენტებს გაზარდონ ფასი ანუ ღირს ესულება იმათ რომ გაიზარდოს ადამიანმა რა მედიკამენტს ღებულობს და ჩვენ ვიცით დღევანდელ რეალობაში რომ შესაძლებელია იგივე რეკლამის ან თუნდაც ახლობლის თუ ასე შემდეგ რჩევის შესაბამისად ადამიანმა იყიდოს მედიკამენტი და ამას არ ჭირდებოდეს არავითარი ესე ვთქვათ რეცეპტი და ხშირ შემთხვევაში რეცეპტითაც როდესაც მიდის ადამიანი ჩვენ ვიცით რომ კონკრეტული ფარმაცევტის მიერ შესაძლებელია იყოს შეთავაზება სხვა პრეპარატზე რადგან მათ შეიძლება კონდეთ მათი ესე ვთქვათ პირადი დამოკიდებულება მთელ რიგ შემთხვევებში და ამ დროს პაციენტმა არ იცის ესე ვთქვათ რა ურთიერთდამოკიდებულებაში ეს პრეპარატი თუ სხვა პრეპარატს ღებულობს არ აქვს საშუალება გაიგოს ბატონო თვითონ სამწუხაროდ მეტი დრო არ გვაქვს და შესაძლებელია ეს ყოველივე დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მოვისმენთ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის პოზიციასაც. მადლობა თედო კობახიძე იყო საქმის კურსის სტუმარი. ჩვენ ასევე შემოგთავაზეთ ფარმაცევტული კომპანიების დამოკიდებულებას აღნიშნულ კანონპროექტთან დაკავშირებით. და გადაცემის ბოლოს 6 წლის ბარბარე პაპუნაშვილს სასწრაფო დახმარება ესეჭიროება. მას აქვს ხერხემლის დიაქარი, ასევე განგრენის დაწყებითი სტადია. ამ კვირის განმავლობაში $14,000 უნდა შეგროვდეს. ანგარიშის ნომერი ეკრანზე ამიტითებული. მივიღები გიორგი პაპუნაშვილი, ასევე შეგიძლიათ დარეკოთ ნომერზე 09171225 ზარის ღირებულება 1 ლარია. საქმის კურსი 15 საათზე ამით დასრულებული 22 საათს 45 წუთი შევხვდებით ერთმანეთს. მადლობა რომ გვიყურეთ დროებით.